ჩვენ გვაინტერესებს როგორი მოსახლეობის რაოდენობა მაგნიტური ტბებისგან. ირეკავენ, მოდიან, თუ ან რა ხდება? განსხვავდება რა ჩვეულებრივ დღეებთან შედარებით მაგნიტური ტბების რაოდენობა. პაციენტებისა. კი, საერთოდ გავლენას ძალიან ახდენს მაგნიტური დღეები სისხლძარღვებზე ზოგადად. ამიტომ ვისაც ცნებები აქვს, აუცილებლად გავლენას ახდენს. სტატისტიკურადაც არის ცნობილიც არის და ჩემი დაკვირვებებითაც შემიძლია გითხრათ, რომ როდესაც მაგნიტური დღე არის იწწევად ცნებები, ანუ ძალიან მაღალი ხდება არტერიული წნევა, მერე შეტევა იზრდება გულსისხლძარღვების დაავადების, ანუ სტენოკარდია ქვია მაგას, მეტი რაოდენობით, მეტი სიხშირეა სტენოკარდიული შეტევებისა და კიდევ რა არის ინფარქტები საერთოდ ხდება ხოლმე. უფრო ხშირია მაგნიტურ დღეებში? ხშირია მოხდეს, მარტო მაგნიტურ დღეებზეც არა საერთოდ დიდი ხანია დაკვირვებები აქვთ ჩატარებული, მთვარის ფაზებზეც გია დამოკიდებული. ისე რომ სავსე მთვარეზე უფრო ქალებს ემართებათ, ჩივილები მეტია და სტრესული მდგომარეობები და გამწვავებები, მამაკაცებს დიდი ხანია მიღებულია, რომ ახალ მთვარეზე მოздით ინფარქტი, სტენოკარდიები. ჩემი დაკვირვებებიც კი მაქვს რამდენი გამოვიძახეს სახლიდან, რომ კარდიოგრამა გადამეღო, ანუ შეტევები რო ქონდათ, სასწრაფო იყო წასული და მერე კარდიოგრამის გადასაღებად. დავაფიქსირე ხოლმე გამოვედი, რომ დავინახე, რომ რკალი იყო. ანუ ის პირველი 3 დღე ან არ იყო მთვარი, ან ახალი რკალი როა ხოლმე. კიდევაც მინდოდა ზედიზედ დაემთხვა 3 თვე. რო იცოდეთ, წავედი ინფარქტი იყო გადავიღე ისევ ინფარქტი იყო და მე უკვე გადაუდებელი მანქანი დახმარების მანქანი გადაიყვანეს თბილისში. ეს ვიცი და ჩემი პაციენტები განსაკუთრებით ამ ბოლო დღეებში იყო, ამ ბოლო თვეში, არ ვიცი, ეხლა მაგნიტური იყო, არ იყო, ამიდები რო ძალიან იზრდება. მაგნიტური დღეები ამიდებზეც მოქმედებს და მე რა თქმა უნდა, მე აღნიშნე რომ ავხსენი იმით, რომ იწვიმა, უცბად გამოვიდა მზე, თოვლიც იყო, მაგ პერიოდში უმრავლესობა მირეკავდა, რომ 200, 240, 260-მდე ადიოდა. და თუ ხდება ხოლმე ამ ჩანიშვნა, ანუ წერილობით ან ესე მე თვითონ არ ვაწარმოებ მაგას. უბრალოდ პაციენტები არიან, ვინც ინფორმაციას რო უსმენს, იციან მაგნიტური დღეები როდის არის, ან გამოცხადდა თვითონ მეუბნებიან ხოლმე რამდენიმეს რო აღნიშნა, რომ აუწია წნევა, ანუ 200 ზემოთ როდესაც არის. ერთ-ერთი პაციენტი უკვე თვითონ მეტყვის ხოლმე, რომ მოვისმინე, რომ ამ დღეებში არის მაგნიტური დღეები. მე თვითონ რომ ვაკვირდებოდი არა. დასაშტარებით მაგნიტური დღეების შედარებით ბევრი განსხვავებაა. განსხვავება ახლა არა, უფრო მეტ პაციენტს უწევს. ანუ კრიზი ქვია მაგას და კრიზები აქვს მაღალი წნევისა. ანუ თქვენ არ ახდენთ მაგნიტური დღეების ჩანიშვნას ან აღწერას? მე პირადად არ ვახდენ. მოსახლეობა. კი, იმიტომ რომ ახლა რო გააფრთხილო, არც ვარგა ხوار დაურეკავ, რომ ახლა მაგნიტური დღე იქნება და ხო პაციენტი ისეთია, რომ ფსიქოლოგიურად კი შეიძლება თვითონვე აიწიოს და წნევა ისეთი რამ არის, ნერვულ სისტემაზეა დამოკიდებული, თვითონ პაციენტებსაც ეთქობა თუ ემოციურია, ლაბილური ნერვული სისტემა ქვია მაგას, რომ ანუ ყველანაირ ცვლილებას პასუხობს ორგანიზმი პაციენტისა. აუწევს და წინასე რატო გავაფრთხილოთ. მოლოდინში იყვნენ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.